Unboxing-ი. საერთოდ ვნახოთ. დილის ვლოგებისთვის გამოვიწერე ეს საღამოები. და ღმერთო, რა მაგარი ხარისხია. შეხედეთ. ზედა ორეულია. ძალიან ლამაზი და მაგარი პრინტი აქვს. შემდეგი რაც აქ ჩანს არის ჩემი შვილის დაბადების დღის საჩუქარი. ამიტომ ჩემი შვილის დაბადების დღის საჩუქრები აქამდე არ გავხსენი, რადგან ამასთან ერთად მინდოდა რომ მენახებინა და ალბათ შემდეგ ვიდეოშიც განახებთ. საყვარელი კეპი, ანუ ვინც ჩემ შვილს იცნობს, ეცოდინება რომ ძალიან უყვარს დინოზავრები და აი ასეთი გაფორმებული კეპი გამოვუწერე და ძალიან მომწონს, ძალიან ლამაზია. მე ძალიან მიყვარს ესეთი. არ არსებობს, ანუ ხარისხი, ღმერთო და ვიზუალი და ფერი. შემდეგია მაისური, მოდი ერთად ვნახოთ. ცოტა ფერთან მიახლოებული ვერ ვართ. ოდნავ ღია ჩანს ეს. მაგრამ ისიც ძალიან მაგარია. ანუ იგივე ხარისხია და ძალიან მომწონს. თუ დაწვრილებით გაინტერესებთ რაიმე ინფორმაცია, დამიწერეთ კომენტარებში და თან არ დაგავიწყდეთ ჩემი გამოწერა. და მინდა შეგახსენოთ, რომ ჩემი ვიდეოები ასევე დაგვხვდებათ როგორც YouTube-ზე, ასევე Instagram-ზე. გამომიწერეთ, მე კი საინტერესო და სახალისო კონტენტს შემოგთავაზებთ. მადლობა თემუს, ჩემგან..